მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით ყველას. იმდენი რამე მაქვს თქვენთვის მოსაყოლი, არ ვიცი საიდან დავიწყო. ეხლა ყავა მოვადუღოთ და რა თქმა უნდა მოგიყვებით ყველაფერს. დილით მინდოდა ვიდეოს გადაღება, ეხლა არ ვიცი ზუსტად რომელი საათია, 5 საათი იქნება. მაგრამ ვერ მოახერხე, იმიტომ რომ გუშინ რაჭიდან ჩამოვედით საღამოთი, მე მისალაგებელი მქონდა ყველაფერი თავის ადგილზე დასაწყობი და დღესაც ძალიან დაღლილი ვიყავი. რაღაცნაირად ნამგზავრი ამ ხელაგზა და ვერ მოახერხე დილით ვიდეო ჩამეწერა. და ეხლა გავაკეთოთ მეგობრებო და თან მოგიყვებით რა თქმა უნდა ჩემ ამბებს. ეხლა ყავა მოვადუღოთ. ეხლა მოვადუღოთ ყავა. თან ვიჭუკჭუკოთ, აბა რა სიტყვით. ხო, კარგი იქნება. როგორ მომენატრა თქვენთან ერთად ყავის დალევა? როგორ მომენატრა? იყვით. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ჩემო ძვირფასებო, ჩვენ 1000-ნი გავხდით. დიდი მადლობა ამისთვის. უღრმესი მადლობა ამისთვის თითოეულ თქვენგანს. მე ძალიან ბევრჯერ მithქვამს მეგობრებო და კიდევ ვიტყვირო, ჩემთვის ადამიანებთან ურთიერთობა არის ძალიან ძვირფასი. პირველ ადგილზე ვაყენ. ყოველთვის იყო ჩემთვის ძვირფასი ადამიანებთან ურთიერთობა და ახლაც ასია. ჩვენ ვართ 1000-ნი ძვირფასებო და ეს ძალიან მიხარია. ეხლა რა თქმა უნდა, მცირედით ამას აღვნიშნავთ, მეათეთ უკვე მომზადებული მაქვს რაღაცეები მინიმალურად მეგობრებო, მაგრამ არ მინდა ისე ამან ჩაიაროს, რომ არ აღვნიშნო. როდესაც ხარ დამწყები და თავიდან იწყებ. ნებისმიერ საქმეს. თანადგომა, გვერდში დგომა, გამხნევება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძვირფასებო და მე ეს ნამდვილად ვიგრძენი თქვენგან. დიდი მადლობა ამ ნდობისთვის. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ თითოეულ ადამიანს. ჩემთვის უბრალოდ სტატისტიკა არ არის ეს 1000 გამომწერი, თითოეული გამომწერის უკან დგას, რა თქმა უნდა, პიროვნება. და ეს რა თქმა უნდა დიდი პასუხისმგებლობაც არის ჩემთვის. უკვე 1000-ნი ვართ და უფრო და უფრო ხარისხიანი ვიდეოები მინდა გავაკეთო. მინდა რომ ჩემი ვიდეოები არიყოს მოსაწყენი რა თქმა უნდა და იყოს სასიამოვნო საცქერი და ამას მე რა თქმა უნდა ვეცდები ჩემო ძვირფასებო. თითოეულ გამომწერს უღრმესი მადლობა. როდესაც თავიდან იწყებ ამ საქმეს, ერთი გამომწერიც კი ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი ლაიქი, ერთი კომენტარი, ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათა გვიდუღდა. და ამ ყველაფრისთვის დიდი მადლობა. მე არ მცხვენია, არასოდეს არ შემცხვება ამ სიტყვების და ყოველთვის ვიტყვირო ძალიან მიყვარხართ, ყველანი გულში მყეხართ და გეფერებით, ჩემო კარგებო, ჩემო თბილებო და ჩემო ტკბილებო, ძალიან მიყვარხართ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. დილით რა თქმა უნდა YouTube-ისგანაც დამხვდა მოლოცვა, რომ მომილოცა 1000 გამომწერი, ჩემ თავს მე თვითონაც ვულოცავ ამ წარმატებას, მე ვთვლი, რომ ეს არის წარმატება, რა თქმა უნდა, წარმატება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე მოხდა. ძვირფასებო, ამას მე ნამდვილად არ ველოდი და ზუსტად ამიტომაც გითხარით წეღარო, უღრმესი მადლობა ამ ხელანდობისთვის. უღრმესი მადლობა. დედა, აი ეს
ასე ლამაზად მოვაწე, ვიყიდე ეს ბარამბოს შოკოლადები. აი ესე ჩეფუთვაშია ფიროსმანი აწერია. ვნახოთ აბა ძვირფასებო, დავადგენოთ როგორ იქნება. არ ვიცი, პირველად ვიყიდე, მეც არ მიყიდია. მათე! შემოგვიმალავთ, მოდი. მოვიდა? ხო, მოდია ჩვენი ჯერა. ჩემი მათუნიაც მოვიდა, იყიდა. 1000-ნი რო გავხდითო. მეც მიხარია დედაო. იყიდა ესეთი კინდერი და კიდე იყიდა საათია ჩვენე. აი ნახეთ როგორი საათი იყიდა. ესეთი საათი იყიდა და ჯიქები ახლა მოგიწია. არა! მოიტა მოიტა გაგიკეთე, მოგეშინია. მე მეცი ცოტა ეხლა მათუნია გახსნის თავის კინდეს, აბა ერთი რა ამოვა. რა ამოვა, ძალიან უხარია, გულ შემატკივარია ჩემი, ისეთი. რო უხარი 1000-ნი გახსნით მეთქი, ისე გაეხარდა. მაშმე კინდერი მიყიდე 1000 თუ გახსნით. მოიცადეთ ძალიან ძნელად ხსნით. დანახვართ. დაჯიკი. კი, იდება და. ну да мой хой вообще могла бы хой помочь аба дедики э да ещё тебя тихнеба злив гавсин да не так злив гавсин мы что дедико э да который кай рагаца моли да ещё дедики вот сегодня супер ეს კარფენები ისედაც უყარს, შეიძლება წიდულობ ხოლმე და აქაც ამოვიდა და კიდე ესეთი ამოვიდა რაღაცა კამფეტი და აჩვენე ეს რა ამოვიდა. რა ე? აი, ეგ აჩვენე რაც ამოვიდა. როგორ მიყვარხართ? ნახეთ რა კარგი რაღაც ამოვიდა. აბა ერთი დაგვიდის. და ესენი გადავყავით დედა. დაჯიქი ცოტა ხანი ახლა ეს უნდა ავალო. ხო, ბაჭუც უნდა გავყავით. ბაჭუც ძრაცა მოვიდა. ეხლა ავანთოთ ჩვენი სამთლები იმის აღსანიშნავად, რომ 1000-ნი ვართ. ეხლა ესე ჩავანთოთ. ასე შემოტკბილებო მალე აგვაღნიშნო 10000. ძალიან მიხარია. მოვედი. ეხლა გაჩვენებთ რა ვიყიდე ურექში. აი ესეთი საყვარელი მძივი ვიყიდე. ნახეთ. ხოლამაზია, მე ძალიან მაგრამ მომწოს. ეს რატო ამოქებს? ეტა ვიცოდე მაინც.
ძივები მიყვარს ძალიან, ძვირფასებო. ცეპებს მისჩემნია, აწვრილი ისინი როა, ცეპები. ძივები მიყვარს ძალიან. ნახეთ? ნახეთ რა ლამაზია. ას კიდე წამოვიდე ნიჟარები. ხო იცით ნიჟარები რო წამოვიდე? ოი რა ლამაზად ჩავალაგე. ნახეთ წყალში უნდა გაჩვენოთ. აი. ნახეთ რა ლამაზია, ულამაზესი. ესენი კარგად გავრეცხე, რა თქმა უნდა. გიჩი ას ახლა დავლიო ყავა. ოი ხო ეს უნდა გახსნა, როგორ მაინტერესებს. ლამაზი შეფუთვა კი აქვს. ის არის ჟესტის ყუთშია. დედა როგორ აქვს დაკნული. ვერ აქვს ნიზი აქ დაკნული. ძლივს აქვს ნი. ხუთი ძაა ლამაზი აქ და შიგნით რა არის არ ვიცი. აი ესეთ შოკოლადებია. გემო როგორია, თავარია. მართლა გემრიელია. ესე იგი ბარამბოსები სხვები რომ მიჭამია, აი ხომა ძალიან ტბივი. ეს არ არის ძალიან ტბილი. მართლა გემრიელია, მართლა მომეწონა. მაგრამ ცოტათი დამდნარია, ეთყობა ძალიან ცხელო და ვადიანია, ვადა აქვს. და კონდენციონერი თავთ იმ მაღაზიაში, მაგრამ მაინც ცოტა დამდნარია, შიგნიდან ისეთ კარგ ფორმებში აღარ არის. ახლა მოგიყვეთ ჩემი ზღვისა და მთის ამბები. ესე მალე წამოსვლას არ ვაპირებდით რა თქმა უნდა იქიდან. ზღვიდან ვაპირებდით წასვლას მთაში, იმიტომ რომ ღამე წვიმდა ძვირფასებო. დღე ყოველ დღე გავედით ზღვაზე. კიდე კარგი რომ დღე მაინც ისეთი ამიდი გამოდიოდა. რო ზღვაზე გავდიოდით ყოველ დღე და ბავშვები წყლიდან თითქმის არ ამოდიოდნენ, მაგრამ ღამე წვიმდა. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ თაში წასულიყავით. წავედით რაჭაში, ვიდეოს ხო ნახავდით? ვაიმე, ეს ტელეფონი როგორ აბნელებს ღმერთო. რაჭაში წავედით და ზღვიდან სანამ რაჭაში მივიდოდით, გავიარეთ 120 კილომეტრი და ბავშვმა ვერ აიტანა ალბათ.
მე ვფიქრობ, რომ მგზავრობის ბრალი იყო და ეწყო გულისრევები მათეს. და ძალიან შემეშინდა იქ მთაში რა უნდა გამეკეთებინა რა. ვიფიქრე მეთქი ვირუსი ხო არ შეხვდა ან რაღაცა, რა ვიცი ახლა. ძალიან შემეშინდა. ვირუსი მეკონა და წამოვედით, აი ამის გულისთვის წამოვედით მალე, თორე გვინდოდა ჩვენ რომ რაჭაშიც დარჩენილიყავით. მე ტყიბული გვინდოდა დაგვეთვალიელებინა, იმიტომ რომ ძალიან ამაზი ქალაქია, გავლიტკი გავიარეთ სანამ შაორის ტბაზე ავიდოდით, მაგრამ გვინდოდა უფრო კარგად დაგვეთვალიელებინა და მე გვინდოდა ბორჯომშიც გავჩერებულიყავით 1-2 დღე, მაგრამ ასე მოხდა, მათ გახდათ ცუდად და გამოვიქეცით. არი ამიტომ მათ ეს გამო წამოვედით რა. ერთი ცალიც უნდა შევჭამ. ტკბილეული ისე ძალიან აღარ მიყვარს, ბავშვობაში უფრო მიყვარდა, მაგრამ ეს მომწონა. აი ასე იყო ჩვენი მთისა და ზღვის ამბები. მთლიანობაში ძვირფასებო გამოგვივიდა 5 დღე და მაინც მადლობელი ვარ, კმაყოფილი ვარ მაინც, რომ ბავშვებმა ჰაი გამოიცვალეს 5 დღეც, ახლა არ არის ისეთი ცოტა. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია. ეხლა მათი არის ძალიან კარგად და იმიტომ ვფიქრობ, რომ ეს იყო მგზავრობის ბრალი და არ იყო ნამდვილად ვირუსის ბრალი, იმიტომ რომ ესენი ჩავაქროთ. ჩავაქროთ, ნახე როგორ ჩამოდნა. ამავიწყდა და ართია თავი. ეხლა მათი არის ძალიან კარგად. გამოკეთდა, გუშინე გამოკეთდა სხვათა შორის და იმიტომ ვფიქრობ, რომ ეს იყო მგზავრობის ბრალი და არ იყო ვირუსის ბრალი, თორე ესე მალი არ გამოკეთდებოდა. ენტეროვირუსიც რო ყოფილიყო, არ ამგონია რომ ერთ დღეში გამოკეთებულიყო, რა ვიცი, აბა თქვენას იტყვით. იმიტომ რომ ადრე ნიკა შეხვდა, მათ ეს არ აქონია და ისეთი ცუდად იყო ბავშვი, ვერ გამოდიოდა მდგომარეობიდან, ვერაფერს ვეღარ ირგებდა, მათ ესე ცოტა დიდი იყო და უკვე სუფტიროდი რა, 2 დღე ვტიროდი. ექიმთან ყოველ დღე ვრეკავდი, დაგვყავდა რა თქმა უნდა, იქვე ვცხოვრობდით ჩვენ, სავანტყოფო ჩვენთან ძალიან ახლო იყო და მიყვავდა და საჭმეს არ აჭამდა და ექიმმა ესეთი რაღაცა მითხა, საჭმეს თუ არ შეჭამსო რაღაცნაირად უნდა დააძარო. უკვე აუცილებლად სავანტყოფოში მოგიწევთო და წოლაო და უკვე სუფტიროდი, ისე ნერვიულობდი და მე რაღაცნაირად ერთი დღეც ჩამთავრდა და გადაიტანა რა, მეორე დღეს დაიწყო ბავშვმა უკვე ჭამა. ასე და მათ რაღაც უცბად გამოკეთდა და მე ვფიქრობ, რომ არ არის ვირუსი ეს. როგორ მიყვარხართ? აი შემოვარდა ჩემი ბიჭი. სად არის? საათი აქ არ არის დე. აი ასე შემოძვიფასებო, ძალიან მიყვარხართ. ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ, რომ 1000-ნი ვარ, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას, რომ ძალიან მიხარია, რომ ასეთ მოკლე დროში ამას არ ველოდებოდი შემოძვიფასებო, როგორ მიყვარხართ, რომ 1000 გავხდებოდით. ფაქტიურად 1000 გამომწერის უეხლახან აღვნიშნეთ, ხო? რა ვიცი, ორი კვირა იქნება? და ძალიან დიდ სიყვარულს აგზნობ თქვენგან და მეც ამითი სტიმული მეძლევა უფრო და უფრო მეტი კარგი ვიდეოები გავაკეთო და საინტერესო და იდეები ძვირფასებო, არ ვიცი, თავისით მოდის იდეები, მოდის თავისით, რა უნდა ჩავწერო, რა უნდა გავაკეთო.
და ეს იქიდან გამომდინარე, რომ ამ ყველაფერზე სულ მეფიქრება, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხართ. ეს არის სიყვარული თავასავს. და მე ამ სიყვარულს რო გავცემ და თქვენთან გადმოდის ეს სიყვარული, უფრო და უფრო მეტი მიბრუნდება და უფრო ვივსები ამ სიყვარულით. ასია საერთოდ ბიბლიაშიც წერია, რომ გაცემა ძალიან დიდი ბედნიერება მოაქვს, ძვირფასებო. და გაცემა, რა თქმა უნდა, არ არის მარტო ფულით, საჩუქრებით, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერსაც თავისი ადგილი აქვს და ეს ყველაფერი საჭირო არის და მნიშვნელოვანი. მაგრამ გაცემაში, რა თქმა უნდა, სიყვარულის გაცემა იგულისხმება. უფრო მეტად, ეს იგულისხმება, ძვირფასებო და მე იმდენად მიყვარხართ და იმდენად ვარ ამ სიყვარულით იმდენად ამაგულისავს, რომ ფაქტიურად შეუძლებელია, რომ ეს შიგნიდან ადამიანმა დაიტიოს. და რა თქმა უნდა, გამოდის გარეთ და გავცემ და უფრო მეტი მიბრუნდება, უფრო ვივსები. ასე ძალიან მიყვარხართ, გულში მიყვარხართ და გეფერებით. აღარ მინდა თქვენთან გაშორება ხოლმე. ყავაც დავიეთ. ჩვენი 1000 გამომწერიც მინიმალურად აღნიშნეთ. რა თქმა უნდა, მე აღნიშნავ ხოლმე 10000-საც, მე უკვე 20000-ს აღნიშნავს, 30000-ს და წავიდეთ 100000-ისკენ. აბა რა სწორად. მე ძალიან მინდა. გამეხარდება. რაჯობია სიყვარულს ძვირფასები. რაჯობია არაფერი. დოჩანაშვილის გამოთქმაა, ხო, ძალიან მიყვარს. დედამიწა სიყვარული ატრიალებსო და მართლა ასია. ას. ბოროტებას თავისთავად არსებობა სამყაროში არა. სიყვარული რო არ არსებობდეს, ადრეც მოვიყვანე ეს მაგალითი, მე მგონი, სოფელი რო წარმოვიდგინოთ, რომ შიგნით იმ სოფელში სუბოროტები ცხოვრობენ, ის სოფელი ერთ თვეში ამოწყდებოდა. სიყვარული ატრიალებს მართლაც დედამიწას და ძალიან მიყვარხართ. კოცნით. ბევს და გეფერებით. ეხა მე დაგემშვიდობებით. მოგიყევით ჩემი ზღვისა და მთის ამბები. კარგი იყო, კმაყოფილი ვარ მანც. ბავშვმა ცოტა შემაშინა, მაგრამ არა უშავს. გამოკეთდა მალე და 5 დღეც კარგია. ას გამოიწერეთ არხი ძვირფასებო, თუ უყურებთ ჩემ ვიდეოებს და თუ მოგწონთ, რა თქმა უნდა, დამილაიქეთ ვიდეო, მე კი გემშვიდობები თქვა რამე.